ცნობა უკვე სოციალური ქსელი მოიცვა აი ქართველის სურათებმა, ვინც ეს აიღო თავის თავზე ამ ესე იგი შვილდაძის ცემა და მე აი გუგეშაშვილია, ხო, ნიკოლოზ გუგეშაშვილია და იცით რა არის ისი და არ დავანებებთ, რა არ დავანებებთ ხალხო, ეს აი იმის გამო რომ კანონი არ არის ამ ქვეყანაში, ეხა ეს უნდა გაუფუჭდეს ამ კაცს მთელი თავის ცხოვრება. წავა ციხეში, შეიძლება კი ბატონო ისქნას, რა ქვია, საპროცესო გაფორდეს, მაგრამ რამდენი ადამიანი გაფუჭდა 5 ივლისს, უამრავი ადამიანი, კაცო, ნასამართლები გახდა, ვეგენი სახელმწიფო სამსახურში გარკვეული პერიოდი ვერ დაიკავებენ პოზიციას. მე ყოველთვის სხვანაირად შეხედავენ ნასამართლები ადამიანს, ყოველთვის უყურებენ სხვანაირად. მე აგერ დავინახეთ ეს მაისურაძე, აგერ ციხეში ის. ეს გუგეშაშვილი ეხლა ციხეში ჩაჯდება. ეხლა როდემდე შეიძლება და მე ვიღაც აი ვენაცვალე შესმარ, ვენაცვალე, მაგრამ ამბიჩრო კარიერა დაეგრა, ეხლა რა ენაცვალეთ, მაინტერესებს. Am biciul care era da igre, imi hutiul is biciul minus heda, ci heci, rai naționalit, mai interes, sot doi biarari, ia des biciul, mica, so, a? Rodem de șeile, ba, es cola peri, uit minut, verga, uit, da, es moma vali tauba, romeli zicht, ne, ba, kide, mele, kide, ca so, me, verga, uit, es ca si dai niște tuara, Brusel, dar verga, bua, kide, se, care atle bis ministri, me, verga, uit, șilo, șe, gara atle bis ministra, dag niște, tu, el chat, dag niște, Brusel. Ехла часули, ай када, ესე იგი, არ ვიცი, კიდე უფრო აძლიერებს ამ დასავლურ ზეწოლას საქართველოს. Არა, გაგიჟდები რა. Აი მოусმინე. კი, ამილა ხვარმა ევროკავშირის პროგრამა Horizon Europe-ის კვლევისა და ინოვაციის კომიტეტის მეორე გაერთიანებული შეხვედრა გახსნა. ღონისძიების მონაწილეებმა განიხილეს საქართველოსა და ევროკავშირის თანამშრომლობის საკითხები და სამომავლო გეგმები საქართველოს სამეცნიერო საზოგადოების ევროპის კვლევისა და განათლების სისტემაში კიდე უფრო ღრმა და ყოვლისმომცველი ინტეგრაციისთვის. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია, როგორც კვლევის, ინოვაციების და განათლების კუთხით, ჩვენი სისტემის დაახლოება და ინტეგრირება ევროკავშირის საგანმანათლებლო და კვლევით სისტემასთან. შევხვდით გენერალურ დირექტორს კვლევის და ინოვაციების კუთხით, საკმაოდ მაღალი შეფასება დაიმსახურა საქართველოს მონაწილეობამ Horizon Europe-ის პროგრამაში, იმ ჩართულობამ და იმ სტრუქტურამ, რომელიც ჩვენ საქართველოში გვაქვს. ძალიან სასიამოვნო შეხვედრა ჰქონდა დღეს მინისტრთან, სადაც კვლევისა და ინოვაციების ეკოსისტემის განვითარების კუთხით საქართველოს მიერ მიღწეული შედეგები განვიხილეთ. დადებითად ვაფასებთ იმ პროგრესს, რომელსაც საქართველომ ბოლო წლებში მიაღწია. განვიხილეთ საქართველოს მიერ ინოვაციების ეკოსისტემის გაუმჯობესებისთვის გადადგმული ნაბიჯები, კერძოდ თუ როგორ მუშაობს ქვეყანა ამ მიმართულებით კვლევის სფეროსა და კერძო სექტორშორის კავშირების გაძლიერებაზე. ეს ყველაფერი ევროკავშირის ხედვებთან სრულ თანხვედრაშია და ჩვენ მზად ვართ ყველა შესაძლო ფორმით მხარდაჭერა გავუწიოთ საქართველოს დასახული ბიზნესის მიღწევაში. მინისტრის ფარგლებში მინისტრის შეხვედრებს გამართავს ევროკომისიებთან, შესაბამისად გენერალურ დირექტორატებთან განათლების და კვლევის მიმართულებით, ასევე შესაბამისი ცენტრების ხელმძღვანელებთან. აი, არ ვიციცით, ევროკავშირის განათლების სისტემის ინტეგრაცია უნდა მოხდესო საქართველოს განათლების სისტემაში. ეს ეხლა მე გუშინ არის, მე ვერაფერი ვერ გავ გუშინ, არა გუშინ, აი სხვათაშორის წარმოდგენილი იქთა წიგნები ალტინფოზე გიორგი ალექსანდრე ფალავანდიშვილმა წარადგინა წიგნები, სადაც აი ინგლისური ენის წიგნებში, რომლებიც ისწავლება სკოლაში, არის პირდაპირ გეი პროპაგანდა. ევროკავშირი ახორციელებს უბრალოდ აი ამ გეი პროპაგანდის გააქტიურებას აი ამ ევროპულ ქვეყნებში. ესე იგი, ეს ჩავიდა ესა, ეს რა ქვია, ეს კაცი ამილახვარი, რომ საქართველოში, საქართველოს სკოლებში ევროკავშირმა კიდე უფრო ფრთები გაშალოს იმისათვის, რომ სახელმძღვანელებში გეი პროპაგანდა იყოს. ეს კიდე ერთხელ მეორებ, ჩვენთან როგორ იციან, იცი? მე უნდა ვიკის, რომ მანდამაეც პირველი დარტყმა მე უნდა განვიცადო. მე რო ვიტყვი, ეს არის არაკაცი მეთქი, ვიღაცები მომდგებიან, მე რატო თქვიო? მე რომ გამოვა ისა პრემიერი და იტყვის, რომ ეს მართლა არაკაციო, მე დაიწყებენ ამის გე. ეს არის არაკაცი. ეს არის ნაძირალა, იმიტომ რომ ამან ის ვერ გაარკვია, ის საწოდავი ბავშვი რო დაიღუპა იმაში, გადგა და არ გადაამოწმა ინფორმაცია და პირდაპირ, ესე იგი, შეურაცხყოფა მიაყენა იმ გარდაცვლილი ბავშვის სულს. და მთელი დარტყმა მიაყენა საქართველოს ხელისუფლებას თავისი სულელური განცხადებით. ჯო რაც დადიხარ ამ ევროკავშირში, მაინტერესებს მი ეროვნულ ნიადაგზე დასაბრუნებლად ამ განათლების სისტემის, ამიტომ მაგირში ეს, ამიტომ დაგნიშნე შენ იმის მაგივრად ცდილობდე, რომ ის სახელმძღვანელოები ამოღებული იქნას.
იმის მაგივრად გამოჩენილ ქართველ მეცნიერებთან კონდეს შეხვედრები, იმის მაგივრად რომ განათლების სისტემაში დააბრუნო ეკლესიის სწავლე, რელიგიის სწავლე, არა ოღონ იმ მიმართულებით რომ აქ იყოს ქრისტიანული რელიგია, თორე ხა სხვა კონფესიების თუ შევიდა მაგას ჯობია საერთოდ შემოვიდეს მაშინ. იმის მაგივრად ეს კაცი დადის და ესე იგი ევროკავშირის, ესე იგი განათლების სისტემაში აკუმულირებისათვის და გააქტიურებისათვის ყველაფერს აკეთებს. ვიდა ამას ეხლა ისინიც კი აკეთებდნენ კაშოს ნაცები თავიანთი ხელისუფლების პირობებში. ამისთვის ვიქნა მე თავიდანვე ვიძახდი რომ ეს კაცი კიდე ერთხელ მეორებ არაფრის გამკეთებელი არ არის და იმასაც ვიძახდი რომ თუ პოლიტიკა არ შეიცვალა განათლების სისტემაში იმ განათლების სისტემის ბრალი არის რომ უამრავი ახალგაზრდა გამოვიდა და კიდე იმას აგზერებ კიდე ევროკავშირისკენ მიდიან და არაფერი ამათგან არ გამოვა ესენი ჭკუას ვერ ისწავლიან განათლების სისტემაში არაფერი არ გამოვა.